მოგესალმებით, მშვიდობა. ეთერში რაღაცა თამაში კითხვა მოძღვარს, მე გახლა ვარ წმინდა მოწამეთა კვირიკეს და ივლიტა სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი ბასილ მურმანიშვილი. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ქვემოთ მითითებულ ნომერზე და დასვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა და ჩვენ შევეცდებით, რომ ამ შეკითხვას გავცეთ პასუხი, გავცეთ ის პასუხი ღვთისშეწევნით, რა თქმა უნდა, და უფლის გულმოწყალების შედეგად მოგცეთ ის პასუხი, რომელიც თქვენთვის იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი, თქვენთვის იქნება ყველაზე გულთან ახლოს და აი საჭირო დროს, საჭირო სიტყვა, რომელიც თქვენთვის იქნება ნამდვილად აი ღმერთთანმიყვანებელი და გამოსაფხეზლებელი და დამამშვიდებელი და მანუგეშებელი. უფალშევთხოვთ ამისათვის. სანამ ზარი შემოვა იქამდე, ჩვენ შეგვიძლია ორივე სიტყვით მიმოვიხილოთ ის, თუ რა მოხდა დღეს, დღევანდელ დღეს ეკლესიამ. ეკლესიაში აღესრულებოდა წირვა, აღესრულა მსახურება, ზოგიერთ აწერში ახლა საღამოსკენ აღესრულება მიტევების მსახურება და იქნება წაკითხული წინამძღვრის მიერ შენდობის, თქვა რა, ქრისტიანების შენდობას უთხოვთ აი ამ დროს ერთმანეთს და ვიწყებთ მსახურებას. როგორც მოგეხსენება, თვალე არის, თვალი წყება უკვე დიდი მარხვა, ანუ სააღდგომო მარხვად წმინდა ურმეოცად კიდე წოდებული ეს მარხვა, წოდებული ეს მარხვა და აი ესეთი წესი, ასეთი ასი არის ღვთისთვის სათნო, რომ სანამ ჩვენ აი ამ დიდ მადლს დავიწყებთ და აი დიდ მარხვას დავიწყებთ, თუ ჩვენ არ შეუნდეთ, არ ვაპატიეთ ერთმანეთს, არ არის ღვთისთვის სათნო, არ ჩვენი მარხვა, არ ჩვენი აღსარება, არ ჩვენი ზიარება, არ ჩვენი არავითარი სიკეთე და კეთილის ქმნა, რომელსაც ჩვენ შეიძლება ვამბობდეთ და ვეძახდეთ ხო სიკეთეს და სათნოებას, თუ ჩვენ გაბრაზებული ვართ ერთმანეთზე, თუ ჩვენ არ აგვაქვს ნაპატიები მთელი გულით და სულით ერთმანეთისათვის, რომ არაფერს ყველაფერს ფასი ეკარგება. როგორც უფალმა ბრძანა, რომ ჩვენ 37 გზის უნდა შეუნდოთ და ვაპატიოთ ერთმანეთს, იმიტომ რომ ჯერ მარტო თვითონ რამდენ გზის გვაპატიებს, ყოველდღიურად ჩვენ უამრავ შეცოდებები გვაქვს, ყოველდღიურად უამრავ ჯერ გვაქვს ცოდვები, ჩავიდნეთ ამა თუ იმ ცოდვას და უფალი როგორც გულმოწყალე და მოსიყვარულე მამა ყოველთვის გვაპატიობს, ყოველთვის გვაპატიობს და გვაძლიერებს და გვეუბნება, რომ უფრო და უფრო ვიყავთ მოსიყვარულები წმინდა წერილით, გვეუბნება, რომ ვიყოთ უფრო და უფრო მიმტევებლები ერთმანეთისადმი და აი დღევანდელი სახარება, რომელიც დღეს იკითხებოდა, ასე იწყება, რომ მიუტევეთ ერთმანეთს და თუ გინდათ, რომ უფალმა მოგიტევოთ, მაშინ თქვენც მიუტევეთ. თუ არ მიუტევთ თქვენ, მაშინ უფალიც არ მოგიტევთ. ხო, რაღაცა თქვა რა, პატარა ისეთი მდგომარეობა არის, რომ აი პატარა ბავშვს რო ეუნებიან, თუ ასე მოიქცევ, ასე იქნება, თუ ისე მოიქცევ, ისე იქნება და ზუსტად აი ეს მდგომარეობა არის, რომ უფალი გეუნება, რომ თუ მიუტევთ, მოგეტევებათ, თუ არ მიუტევებთ, არ მოგეტევებათ და რატომ ამახვილებს უფალი განსაკუთრებულად მიტევებას, მიტევებაზე თავყურადღებას, რომ ადამიანი საერთოდ როდესაც ხედავს საკუთარ ცოდვილობას, ხედავს საკუთარ აი დაცემულ მდგომარეობას თავისი ბუნებიდან გამომდინარე, თუ განიცდის ამ მდგომარეობას, მაშინ შესაბამისად არც უნდა კონდეს, არც უნდა კონდეს ის, რომ სხვისი ცოდვებისაკენ იხედოს, სხვისი ცოდვებს შეხედოს და სხვისი ცოდვილი მდგომარეობა დაინახოს და ზარი ეთერში და ჩვენ დაუბრუნდებით აი ამაზე საუბარს. დამოწერთ მამაო და დღემდე დღესაც გილოცავთ მიტევების დღეს და ყველა ქართველს მიულოცა და რა შეკითხვა მინდა, მინდა ესე გითხრათ მამაო, ხა ტელევიზორს ბევრი უყურებს, ყველა უყურებს და მითუმეტეს ამ გადაცემას და შეიძლება გაგეცინოთ, მაგრამ შეკითხვა ხა სასაცილო არ არის, ვიცი, მაგრამ იმით კი არ გაგეცინება, სხვანაირად არ გამიგო ხალხი, რასაც აკეთებს იმაზე გაგეცინებად, რომ აი ეს რო არის, გააცინე და მოიგე გადაცემა, ხო იცი არა, იქ გადაცემას რო უყურებ, არა მამაო, ასე უყურებ მე იმ გადაცემას, რომ ხალხი აი 200 ლარი როა და 400 ლარი იმას არ ჯერდება და ხალხი თვითონ თემდე ველოდება მამაო იმას 150 ლარს პენსიას ერთისული აქვს, როდის ჩაედემენ ჯიბეში და ყველას უნდა მოიგოს 1000 ლარი, ამაცინათ უყურები 200 და 400 ლარი 85 ადამიანმა არ დაიღო და ამ ადამიანებს რა მაინტერესებს, იცი მამაო, რამინდა ვთქვა, რომ როცა უსმენენ ახლა ტელევიზორს და რა ისე მინდა შეასრულონ ღმერთს და ანახონ რომ ისი თავისა თუ არ ემეტებიან 1000 გაჭირვებულია მამაო,
ათასი ის არის ქუჩაში გაგაჩერეს რომ დამეხმარეო და მისთავს თუ არ ახმარებენ სხვას მოახმარონ ასე ხოჯობია რომ გააკეთონ და დაანახონ ღმერთს არც მისთვის არ იტოვებენ და არც სხვას არ ახმარებენ და ის ბიჭები ახლა იქნება მისი სამსახურია მაგი 1000 კლასზე ყოველთვის არ გაიცინებენ და 200 კლასზე და 400 კლასზე რომ ატანებენ ყოველთვის დაჯერდეს მინდა ყველა და მისი თავისა თუ არ უნდებიან ღმერთი მაინც გაახმარონ და სხვას მაინც მოახმარონ და ამაზე რა აზრიც ხართ თუ ასე აკეთებენ და არც სხვას არ ახმარებენ და არც მისთვის არ მიაკვენ ასეთი ადამიანები რა ადამიანებია გასაგებია მადლობა ზარისთვის რავი ცოტა რთულია სხვის ქმედებას რაღაც ხაზე გაუსვათ ჩვენ როდესაც მithumetes დღეს მიტოვებაზე იყო საუბარი რა თქმა უნდა ღმერთმა ერთი მხრივ და მეორე მხრივ ღმერთმა ჩვენ რაც მოგცა ის ფინანსები იქნება ფიზიკური ძალა იქნება თუ რაც იქნება ყველაფერი უნდა გამოიყენოთ ღვთის სადიდებლად ადამიანს ოხმარებით უნდა გამოიყენოთ ღვთის სადიდებლად ვიღაცას რაღაც იკეთეს უკეთებთ აბსოლუტურად ყველაფერი ჩვენ სიღრმე რაც ხდება ყველაფერი უნდა გამოიყენოთ ღვთის სადიდებლად ღვთის ადამიან მოყვასის შესაძლებლად თუ მოყვასი ადამიანი არ უძლურებასაც ნეულებას რაღაც განსაცდელში ეს ფინანსური იქნება შიმშილი იქნება თუ რაც იქნება ყველაფერი ხო მაქსიმალურად შევძლოთ და დავეხმაროთ ადამიანებს რა თქმა უნდა ესე არის რომ ჩვენ თუნდაც აი დიდრებზე როდესაც არის საუბარი რომ ღმერთმა ეს სიმდიდრე იმიტომ მოგცა შენ რომ შეცხო ადამიანებს დაეხმარო რომ და აი შენი დახმარებით ხონდე აი შენი კეთილი საქმეებით ხონდე და ასე შემდეგ ღმერთმა ფიზიკური ძალა იმიტომ მოგცა რომ შენ ეს მრავალი სიკეთე აღასრულო და უფლის სასუფთისასფერი დაიმკვიდრო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ეს არის და ახლა ის რაც ხდება ტელევიზიაში და ის რაც ხდება ასე რომ აგროვებენ ეს არის ბიზნესია ეს არის ბიზნესი იმიტომ რომ ყურებადი გახდეს რაღაცა არხი ყურებადი გახდეს ის გადაცემა და ეს რეიტინგში აიწიოს და ასე შემდეგ და ამაში იდება უზარმაზარი ფულები მარტო ამ ფულზე არაა საუბარი რომ ეს ნებისმიერი გადაცემა იყოს ყურებადი და ნებისმიერი არხი გახდეს ყურებადი და იდება უზარმაზარი თანხები მართლა ამასთან დაკავშირებით და ეს ასე ვთქვათ პატარა ის არ არის და ასე მარტივად ხელმოსაკიდთო რა თქმა უნდა ადამიანებს უნდა შევძლოთ დახმარება გაუწიოთ ადამიანებს უნდა შევძლოთ ის რომ ადამიანებმა არა მარტო ფინანსური არამედ სულიერი დახმარებაც გაუწიოთ და ასე ვთქვათ მოკლედ აი პასუხი ამასთან დაკავშირებით და ეს ყველა ესეთი საკითხია ძალიან ყველგან არის ყველგან ხდება ესეთი რაღაცა და ადამიანს ახლა პოპულარობისთვის ყველაფერს შეიძლება გააკეთოს ადამიანმა. ანუ ახ, ნა ის ასე ვთქვათ, ცოტა პასუხი ამასთან დაკავშირებით, რა. ვერ ვასწავლით, იცით, ჩვენ რამდენიც არ უნდა იმას ვილაპარაკოთ, ხო? ჩვენ ვერ ვასწავლით, ჩვენი საქმით, ჩვენი ცხოვრებით უნდა ვასწავლოთ სხვას და არასიტყვით. ჩვენ თვითონ უნდა ვიცხოვროთ, ისე ჩვენ თვითონ დავანახოთ და ის რომ მე ეს სიკეთეს გადამდებია 1 2 3 და აი ესე შემდეგ და ასე შემდეგ გადაედება და ახეს სიკეთე და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ კუთხით შევხედოთ და აი ამ კუთხით განვიხილოთ ეს საკითხი. რაც შეეხება დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, საუბრობდით ჩვენ მიტევებასთან, რომ ეს არის აუცილებელი ქრისტიანული მსოფლმხედველობისთვის, აზროვნებისთვის, თუ არ გვექნება ჩვენ მიმტევლობა, თუ ჩვენ არ გვექნება პატიების უნარი, ჩვენ საერთოდ სულიერ წინსვლას ვერავითარებს, ვერ განვავითარებთ და ვერსად ვერ წავალთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ საკუთარ ცოდვილობას ხედავთ და განვიცდით, ჩვენ გვაქვს ეგეთი მდგომარეობა, ისეთი მდგომარეობა, რომ უფალს ვეუბნებით, რომ უფალო, გთხო, შენ ჩემი ცოდვები მაპატიე და მე ვიღაცამ შემცოდა ხო შენ ოღონდ მაპატიე და მეც პატიობ იმას მე მთავარი პირველში ჩემი ცოდები მაღელებ და როდესაც საკუთარ ცოდებს არ ახედა არ ხედა ვერ ხედა ვარ განიცდი ეს უკვე მაშინ სხვანაირად გამოდის მდგომარეობა რომ უკვე იმას აღარ პატიობ თორე როდესაც მე უკვე ეს განცდა მაქვს მაშინ რა თქმა უნდა რომ ოღონდ უფალმა მაპატიოს და რა თქმა უნდა ვაპატიებ ოღონდ უფალმა მე შემიძოს ჩემი ცოდვილობები და რა თქმა უნდა იმასაც გავაკეთებ ამასაც გავაკეთებ და აი დღევანდელი დღეს კიდე კვლავ განახლდა წინაკვირას დაიწყო ფრემასონის ლოცვა რომელიც მთელი დიდი მარხვის განმავლობაში იკითხება და დილას საღამოს ლოცვების შემდეგ და იქ წერია საოცარი სიტყვები რომ უფალმა მაინჭება განცდა თვისთა ცოდვათა და არა განკითხვაც მისა ჩემისა ანუ ღმერთს ვევედრებით ღმერთმა მოგვანიჭოს ჩვენ განცდა ჩვენი ცოდვებისა დაგვანახოს ჩვენი ცოდვები შეგვაგრძნობინოს ჩვენი ცოდვები იმიტომ რომ თუ ჩვენ ამის განცდა არ გვექნება მაშინ გამოდისო ჩვენი
ცხოვრება ქრისტიანული თვალსაჩინოდ ამაო, არამედ თუ როდესაც ჩვენ გვექნება განცდა საკუთარი ცოდებისა, ჯერ პირველ რიგში დავინახოთ საკუთარი ცოდები. თუ არ დავინახეთ, ხო შესაბამისად არც ვიბრძვით. თუ არ დავინახეთ ჩვენი ცოდები, შესაბამისად არაფერი არ გჭირდება. ანუ თავს კარგად აგრძნობთ, კომფორტულად აგრძნობთ თავს და თუ ადამიანმა დაიწყო საკუთარი გულში ძიება ცოდვებისა, ხო რასაც შევთხოვთ უფალს ახლა ამ ლოცვით, შედეგად უფალმა დაგვანახა საკუთარი ცოდვები, მე ეს შეგვაგრძნობინა ეს ცოდვები. აი მე უკვე აღმოვაჩენთ, რომ ჩვენ საკმაოდ ცოდვილები ვართ, აღმოვაჩენთ იმას, რომ ჩვენი ცოდვების გამო ჩვენ გვეკუთვნის ჯოჯოხეთი და ჩვენ უნდა მართლა რომ მიწა გვენგრეოდეს ეს საკუთარი ცოდვები ფეხქვეშ და ჯოჯოხეთში ჯოჯოხეთის მკვიდრი ვიყოთ. როდესაც აი მას აღმოვაჩენთ საკუთარ თავში, მე დავინახავთ, რომ ჩვენ გვჭირდება მხსნელი, ჩვენ გვჭირდება გადამჩენელი, ვინც გადაგვარჩენს ამ ჩვენ ცოდვებისაგან, გადაგვარჩენს აი მდგომარეობისაგან, რომელიც არის ჯოჯოხეთში ჩამყვანებელი და აი მაშინ იწყებს ძიებას, აბა ვინდა მეხმარება. ადამიანებს შევხედოთ, ადამიანები ვერ გვაძლევენ იმ შვებას, იმ ნუგერს, რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენ გვჭირდება და ეს შემდგომერე უკვე ღმერთი ერევა და ამ ღმერთს ქვია იესო ქრისტე, იესო ნიშნავს მხსნელს და ჩვენ ხომ მხსნელი გვჭირდება დებოდა. და იმ ხსნელიც მოვიდა იესო ქრისტე. სანამ აი ესე არ დავიწყებთ ძიებას, ხო მაშინ გამოდის რომ შესაბამისად ჩვენ ღმერთიც არ აღვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც კარგად ავართ და კომფორტულად აღგზნოთ თავს და როდესაც უკვე აღმოვაჩინოთ რომ გვჭირდება გადარჩენა, აი მაშინ ერევა უფალი თავისი ძალმოსილებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია თავად უფლის სიტყვები, როდესაც უფალი ამბობს რომ არა მოვედი წოდებათ მართალთ, არამედ სოდულთ და სინანულად. ანუ მე მოვედი იმისთვის, რომ ვინც თავის თავს გრძნობს სოდულად, აი მათთვის მოვედი, რომ ისინი შევიყვანო ღვთისმსახურებელში. და იმათთვის არ მოვსულვარ, ვინცაც არაფერი არ აქვს შენას, ეს შესანანებელი, ვინც თავის თავს სწორად და მართლად აღიქვას, ხომ? ძალიან ნაცნობი სიტუაცია, ჩვენ ყველას უკავს, შეიძლება ოჯახში, შეიძლება სამეზობლოში, სანათესავ შეგეთი ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ იცი მე კაცი არ მომიკლავს, რაღაცე არ მომიპარავს, არ მიქურდია, რაღაც საშნელები არ გამიკეთებია და რა მინდა ეკლესიაში, რა მინდა ახსარება, რა შეჭirdება ეს ყველაფერი რაც არის, მაგრამ ეს არ არის, რა თქმა უნდა, მხოლოდ ეს არ არის ცოდვები, მხოლოდ ეს არ არის ცოდვები და ასეთ გომარეობას მე ვფიქრობდა, რა თქმა უნდა, ახლა ბევრი მოძღვარის დამეთანხმება მასთან დაკავშირებით, რომ აი ესეთ გომარეობას ჯობდა რაღაცა შეეცოდა ამ ადამიანს, რაღაცა ცოდვა ჩაედინა და სინანული ქონდა და თავმდაბლობა მოეღწია, თავმდაბლობისთვის მიეღწია მდგომარეობით, რომ მას ეს ცოდვა ჩაედინა, ვიდრე ის, რომ რაღაცა განსაკუთრებული დიდი რაღაცეები არ გაეკეთებინა, როგორც თვითონ თვლით, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე დიდი ცოდვა, როდესაც ადამიანი აი მდგომარეობაშია და საკუთარ თავს უცოდველად ხედავს, ეს უკვე ყველაზე დიდი მძიმე მდგომარეობა არის და უცოდველად ხედავს, ან უღმერთო ცხოვრობს, უღმერთობა არის ფაქტიურად და აი მდგომარეობაში ამას ჯობდა რომ რაღაცა ჩაედინა თავი და აი მდაბლებინა, მაგრამ უფალი მოწყალია და ნუ ჩვენ გვაქიმედი იმისა რომ უფალი მოიღებს წყალობას და შეეწევა ამ ადამიანს, თუმცა ამ ადამიანო თვითონ უნდა მოინდომონ დაინახონ რომ ღმერთთან ურთიერთობაში არ არის აუცილებელი რომ ჩვენ რაღაცა საშინელება კონდეს გაკეთებული ეს ერთი და ისედაც უამრავ საშინელებს ოდებს ჩავდივართ ადამიანს თუ საკუთარ თავში ჩაიხედება და